5-27 მეტრიანი გვირაბი სრული რეაბილიტაცია, რომელიც ღირებულებაც 6.5 მილიონ ლარამდე არის. გაკეთდა კონსტრუქციული გამაგრებები, მოეწყო სრულად ახალი სადრენაჟო სისტემა, მოხდა ჰიდროსაიზოლაციო სამუშაოები, რა თქმა უნდა, მოხდა შიგნიდან და უკვე გარედან პორტალებზე შესაბამისი მოსაპირკეთებელი სამუშაოები. აბსოლუტურად შეიძლება ითქვას, რომ ასე ვთქვათ, ახალი გვირაბის ტოლფასი სამუშაოები შესრულდა და როგორც წესი საექსპლუატაციო ვადა მსგავს შემთხვევებში 50 წელია. ძალიან მნიშვნელოვანია ის ასპექტი, რაც უკავშირდება მაგისტრალური სადენების მოწყობას, ანუ ეს არის პერსპექტიული განვითარებისთვის უკვე სხვადასხვა საკომუნიკაციო კომპანიებისათვის, ესეც უკვე გათვალისწინებულია. რა თქმა უნდა, თავიდან მოეწყო საფარი. მთლიანობაში სამუშაო შეიძლება შეფასდეს დადებითად. ბოლო 30 წლის განმავლობაში ეს გვირაბი მოგეხსენებათ იყო ავარიულ მდგომარეობაში. საავტომობილო გზების დეპარტამენტის აქტიურობით და სწრაფი ჩარევით მოხდა ამ გვირაბის რეაბილიტაცია და დღეს უკვე კეთილმოწყობილი გვირაბი მივიღეთ. ეს საშუალებას აძლევს როგორც საერთაშორისო ვიზიტორებს, ასევე ადგილობრივ მოსახლეობას, რომ ქონდეთ კომფორტულად გადაადგილების და უსაფრთხო გადაადგილების საშუალება. ზუგდიდი, ჯვარი, მესტიის მონაკვეთი არის ინტენსიური მოძრაობის მონაკვეთი თქვენ მოგეხსენებათ და სწორედ აქ იყო ყველაზე საყურადღებო წერტილი. ეს იყო ერთ-ერთი პუანზი, რომლის რეაბილიტაციას განხორციელდა და რა თქმა უნდა, ეს პროცესი გაგრძელდება მომავალშიც, არის სხვა გვირაბების რეაბილიტაციას დაგეგმილი და განსაკუთრებით ის მეწყერსაშიში ზონების რეაბილიტაცია, რომელიც დღეს აქტებს უგნის მიმავალ მგზავრებს, მესტიის მიმავალ მგზავრებს.